ვაჭრობა და ელექტრონული კომერციის კატეგორიაში გამარჯვებული ახალგაზრდები ხელს უწყობენ საქართველოში ონლაინ ბაზრობის განვითარებას. აქტიურად არიან ჩართულები ქვეყნის ცნობადობის გაზრდის პროცესებში, ცდილობენ საქართველოს პოტენციალის წარმოჩენას და ამ გზით ახალი სავაჭრო პარტნიორების დაინტერესებას ჩვენი ქვეყნით. სწორედ ამ გზას ადგას B2C-ის სამფუძნებელი ქეთევან ვაჭბერძე, რომლის შექმნილი პლატფორმა შესაძლებლობას აძლევს მომხმარებლებს მარტივად შექმნან ონლაინ მაღაზია საკუთარი ბიზნესისთვის. შედეგად კი 100-ზე მეტი ონლაინ მაღაზია შეიქმნა საქართველოში, რომლებიც საკუთარი პროდუქციის რეალიზაციას არამხოლოდ ლოკალურ, არამედ გლობალურ ბაზრებზეც ახდენენ. უფრო დეტალურად რას გულისხმობს ეს პლატფორმა და რა მიზანს ისახავს, ქეთი ვაჭბერძე მოგუყვება პირდაპირ ეთერში, რომელიც ახლა გვიერთდება დისტანციურად. ქეთი, დილამშვიდობისა, გესმის, ჩემი ხმა იმედია. მადლობა, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. ქეთი, დავიწყოთ მიზნით. რა მიზანს ისახავს ეს პლატფორმა, ასევე თქვენ როგორც დამფუძნებლები, ანუ გასაგებია ის ფაქტი, თუ რატომ დაიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, გულისხმობს სტატისტიკას და მზარდ რიცხვებს, რომლებიც მსოფლიოში საცალო ონლაინ გაყიდვების მიმართულებით მოდის, მაგრამ უშუალოდ თქვენი მიზანი რა არის და რაზე აკეთებთ აქცენტებს? ანუ რის მიღწევას ცდილობთ? დიდი მადლობა. მთავარი პრინციპი და მთავარი მიზანი, რაც ჩვენ პლატფორმას და ჩვენ გუნდს მიზნად გვაქვს დასახული, ეს არის ელექტრონული კომერციის ხელმისაწვდომობა ყველასთვის და ყველა შეგულისხმობ, როგორც მცირე, საშუალო, ისე ძალიან მსხვილ ბიზნესებს, რომლებიც ჯერ კიდევ არ გადასულან ელექტრონულ კომერციაზე. და მთავარი მაინც არის ის, რომ მიუხედავად სხვადასხვა საერთაშორისო პლატფორმებისა, ჩვენ მაინც ადგილობრივ ბაზარზე მეწარმეებს დავეხმაროთ აციფრულონ საკუთარი ბიზნესი და გადავიდნენ ელექტრონულ კომერციაზე. შედეგად მიიღწევა ის, რომ ჩვენ საქართველოში ელექტრონული კომერციის ან ონლაინ გაყიდვების პროცენტულ წილს, ზოგადად საცალო გაყიდვებში, გავზდით და გაუტოლებთ თუნდაც ევროპის სხვა განვითარებულ ქვეყნებს. ქეთი, მე ვადასტურებ და მომსწრეც ვარ იმისი, რომ თქვენ რეალურად უმარტივებთ ანტერპრენერებს განსაკუთრებით ბიზნესის დამწყებ ეტაპზე, ურთიერთობას მაგალითად მათ უჭირთ სანდო დეველოპერულ კომპანიის მოძებნა, მათთან ურთიერთობა დასაწყისში, ასე უჭირთ საბანკო სერვისების დაერთება, უსაფრთხოება. თქვენ ამ ყველაფერს უმარტივებთ, თუმცა მაინც რომ განმიმარტო, რა არის თქვენი კონკურენტული უპირატესობა? რა მიმართულებით ეხმარებით უფრო დეტალურად მახსნა აი ამ ადამიანებს, ანტერპრენერებს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს დამწყებ ეტაპზე არიან? მთავარი უპირატესობა მაინც ჩვენი პლატფორმის არის სისწრაფე და სიმარტივე მეწარმეებისთვის. ანუ ჩვენ შევქმნით პლატფორმა, რომელიც მეწარმეს საშუალებას აძლევს ონლაინ ვაჭრობაზე გადავიდეს სულ რაღაც დაუშვათ 3-4 დღეში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ბიზნესისთვის განსაკუთრებით. ჩვენს პლატფორმაზე უკვე არის ინტეგრირებული ის ძირითადი ფუნქციონალი, ძირითადი ახასიათებლები და საჭირო მესამე მხარეები, რომლებიც ბიზნესს ჭირდება რეალურად ონლაინში სწორი ფუნქციონირებისთვის. ჩვენ ყველა ვიცით, რომ ონლაინ ბიზნესი არ არის მხოლოდ რაღაც ვიზუალურად კარგად შექმნილი პროდუქტი. ამის უკან უნდა იდგეს აუცილებლად ფუნქციონალი, რომელიც მუდმივად განახლებადია და ჩვენი პლატფორმა ზუსტად ამ საშუალებას იძლევა, რომ მეწარმეებს ჰქონდეთ ისეთი ონლაინ მაღაზიები, რომლებსაც ჩვენი გუნდი უზრუნველყოფს მუდმივი განახლებით. რაც მესამე მხარეების სხვადასხვა განვითარების ეტაპზე გადასვლას პარალელურად მისდევს და ამით უზრუნველყოფთ, რომ მათ უწყვეტი, ასე ვთქვათ, ონლაინ ინსტრუმენტი აქვთ ბაზარზე. ქეთი, B2C პლატფორმაზე ონლაინ მაღაზიის აწყობის პროცედურა როგორ გამოიყურება და რა თქმა უნდა ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია ფასი? როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან მარტივია პლატფორმის შექმნა. პირველი ეტაპი არის რეგისტრაცია, რომელიც ასევე გულისხმობს ონლაინ მაღაზიის ავტომატურად შექმნას და რომელსაც დაახლოებით 5 წუთი სჭირდება. თქვენ, ანუ მეწარმე უკვე უშუალოდ იღებს ონლაინ მაღაზიას საჭირო ფუნქციონალით და შემდგომ უკვე მეწარმეზეა დამოკიდებული, თუ რამდენად გამოყოფს რესურსს, რომ შეიტანოს უკვე ის კონტენტი, პროდუქტები, ატვირთოს ფასები და უკვე გააცნოს საზოგადოებას თავისი პლატფორმა. როგორც აღნიშნე, საკმაოდ მომდომებული ბიზნესები ამას 3 დღეშიც კი ახერხებენ და დღეს ესეთი მაგალითები განსაკუთრებით ამ პირობებში ძალიან ბევრია. ეს რაც შეეხება პლატფორმის შექმნის პროცედურას. რაც შეეხება ფასს?
ფასრად შეიძლება აქაც მნიშვნელოვანია რომ პლატფორმის სარგებლობა 30 დღის ვადაში ან 1 თვის ვადაში არის უფასო, რაც კიდევ უფრო უმარტივებს მეწარმეებს გადაწყვეტილების მიღებას, ხოლო 1 თვის შემდეგ სტანდარტულ პირობებში მეწარმეები 99 ლარს იხდიან ყოველთვიურად. რატომ 99 ლარი? ანუ რის მიხედვით გაქვთ დათვლილი და აპირებთ თუ არა იმ რაოდენობის გაზრდას? კი ბატონო, ანუ ჩვენ ფასის შემუშავებისას გავითვალისწინეთ როგორც საერთაშორისო პლატფორმების მსგავსი პროდუქტების ტარიფები, ასე ვთქვათ, ისე ადგილობრივი ბიზნესის მზაობა, მცირედი ინვესტიცია გაიღოს, ასე ვთქვათ, ამ პროცესში და ასევე ის ხარჯი, რომელსაც სხვა ტრადიციული მეთოდებით ონლაინ მაღაზიის შექმნის პირობებში მეწარმეს ეს ხარჯები ექნება. დღეს ეს ფასი საკმაოდ მისაღებია ბიზნესისთვის და ფიქრობთ, რომ ხელმისაწვდომიც არის. აქვე მინდა აღვნიშნო და დავამატო მნიშვნელოვანი მიმდინარე პროგრამები, რომლებიც მეწარმეებისთვის ხელშეწყობას გულისხმობს. ჩვენ ახლა ამ პერიოდში ორი პროექტი გვაქვს, ესეთი TBC-სთან და VISA-სთან ერთად თანამშრომლობთ და 200-მდე მეწარმეს აქვს საშუალება, რომ ფაქტობრივად უსასყიდლოდ შექმნას თავისი ონლაინ მაღაზია 2020 წლის ბოლომდე და დამატებითი ბენეფიტები მიიღონ როგორც ჩვენი პლატფორმისგან, ისე TBC ბანკისგან და ასევე უნდა აღვნიშნო დონორი ორგანიზაციების როლიც ამ ხარდამჭერ პროცესებში მეწარმეებისთვის. კერძოდ USAID-ის რას ორგანიზაციასთან ერთად ვახორცელებთ პროექტს, რომელიც გულისხმობს რეგიონებში ადგილობრივი მეწარმეებისთვის ელექტრონული კომერციის პლატფორმების შექმნას და ესეც ფაქტიურად უსასყიდლოა წარმეებისთვის მიუმეთი წლის განმავლობაში და მინდა მადლობა გადავხადო ამ ორგანიზაციებს და ასევე განაცხადო რომ ჩვენ სრული მზადყოფნა გვაქვს სხვა ფინანსურ თუ დონორ ორგანიზაციებთან თანამშრომლობის. კეთი, ძალიან მიხარია თქვენი უწყვეტი წარმატებები, თუმცა მოდი ახლა გადავხედოთ განვითარების ეტაპებს, ანუ დაფუძნების დღიდან დღემდე. რა შეიცვალა და რა ზედებთ ფსონებს უკვე მომავალში, ანუ რა ზიაკეთებთ აქცენტებს, რომ რა მიმართულებით გეგმავთ განვითარებას და იქნება თუ არა Forbes-ის 30 under 30 სიაში მოხვედრა კიდევ ერთი დამატებითი მოტივაცია, რომ კიდევ უფრო მეტი გააკეთოთ როგორც თქვენი კომპანიისთვის, ასევე ქვეყნისთვის და ეკონომიკისთვის. პირველ რიგში დიდ მადლობას გადავხდი Forbes-ს ასეთი აღიარებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი სტიმულია ჩემთვის და ჩემი გუნდისთვისაც ასევე. და მინდა აღვნიშნო, რომ ეს Forbes-ის სიაში მოხვედრა ერთგვარი სტატუსიც კი არის. Forbes-ი როგორც საერთაშორისო ისე ადგილობრივ ბაზარზე ძალიან დიდი სანდოობით სარგებლობს და ეს ამ სანდოობით ჩვენც სარგებლობთ უკვე ჩვენს მომხმარებლებთან, რომ აღარაფერი თქვა იმ ბაზრდილ ცნობადობაზე, რაც ძალიან ღირებული აღირებული ხარდაჭერა Forbes-ის მხრიდან. 8-9 წლის წინ დაახლოებით მახსოვს, რომ მე თვითონ გამზადებდი პრეზენტაციას იმ წარმატებულ მეწარმეებზე, რომლებიც Forbes-ის 30 under 30-ში და დღეს მე თვითონ ვარ ამ სიაში და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი ჩემთვის. რა შეეხება ჩვენი პლატფორმის განვითარებას, დასაწყისიდან დღემდე განვიხილავ იმ პერიოდს, სანამ კორონავირუსი და ეპიდემია დაიწყებოდა, საკმაოდ დინამიურად ვიზრდებოდით. ამაზე მარტივ რიცხვებიც მეტყველებს და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ფაქტორია, რატომაც Forbes-ის სიაში მოხვდით. ჩვენ შევძლეთ, რომ 2019 წლის განმავლობაში 100 ონლაინ მაღაზია შეგვექმნა ჩვენი პლატფორმის საშუალებით და ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ბოლო 10 წლის მონაცემებით შედარებით. თუმცა აბსოლუტურად განსხვავებული რეალობა არის 2020 წელი. მინდა აღვნიშნო, რომ 4 თვის განმავლობაში შექმნილი ონლაინ მაღაზიების რაოდენობა ფაქტიურად უკვე აჭარბებს წინა წლის მთლიან მაჩვენებელს, რაც ალბათ გასაკვირი არც არის დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე და ჩვენ განვითარების თქვათ კურსორი არის მაინც მიმართული არა მარტო ადგილობრივ ბაზარზე, არამედ მეზობელ ქვეყნებზეც. მეზობელი ქვეყნები იმიტომ, რომ ჩვენ ვიცით სპეციფიკა ამ ქვეყნების, ვიცით რომ მათ ამ ეტაპზე მსგავსი ასე ვთქვათ ბარიერები აქვთ მეწარმეებს e-commerce-ზე გადასვლის და ჩვენ შეგვიძლია ეს პრობლემები გადავჭვათ. ეს პროცესი დაწყებულიც არის. აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან უკვე გვაქვს დაინტერესება და ჩვენც უკვე ჩართულები ვართ ასე ვთქვათ ამ ბაზრების აქტივებაზე.
და კიდევ ერთი სიახლე გვექნება მიმდინარე წელს. გეუბნებათ, რომ ხელოვნური ინტელექტი კიდევ უფრო მეტად განმოვითაროთ, რაც დაეხმარება ჩვენს B2B-ს წევრებს, ასე ვთქვათ, რომ მათი გაყიდვები კიდევ უფრო ეფექტური გახადონ. ლების პარალელურად მაინტერესებს როგორ გადაალაგდით და როგორ მოახდინეთ ადაპტაცია ახალ გარემოზე პანდემიის პირობებში და რა შეცვალა თქვენს ცხოვრებაში კორონავირუსმა. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ფაქტიურად გაათმაგებულ სამუშაო რეჟიმში ვართ მეც და ჩემი გუნდის წევრებიც, ძალიან დიდი ზეგავლენა თვითონ სამუშაო პროცესზე არ მოუხდენია კორონავირუსს, რადგან ჩვენი პლატფორმის სპეციფიკიდან გამომდინარე დისტანციურ რეჟიმზე გადასვლა ხელს არ გვიშლის. მივეჩვიეთ უკვე და შემიძლია აღვნიშნო, რომ უფრო მეტი დროითი რესურსიც გვეზოგება და ჩვენ თუნდაც სამუშაო შეხვედრებმა გადაინაცვლა ონლაინ რეჟიმში. თუმცა აქამდეც ჩვენ საკმაოდ ბევრი ხელსაწყო გვქონდა, რომ ჩვენს კლიენტებთან კომუნიკაცია გვქონოდა დისტანციურად, შევმუშავეთ ვიდეო სახელმძღვანელოები, რომლებიც მაქსიმალურად უმოკლებს მეწარმეებს იმ ვადას, რომ გადავიდნენ ელექტრონულ კომერციაზე. ამიტომ ასე ვთქვათ, ცუდი და უარყოფითი შედეგები და რამე პროცესებში შეფერხება ჩვენ არ მქონია კორონას გამო, პირიქით უფრო აქტიურად ვართ ჩართულები და მზადვართ, რომ მაქსიმალურად სწრაფად დავეხმაროთ ბიზნესებს. თუ ჩვენს მიზანს თუ წარმოადგენდა ამ რეალობამდე, რომ სხვადასხვა ბიზნესების დახმარებით ელექტრონული კომერცია უფრო გაგვეფართოვებინა, დღეს ეს რეალობა შეიცვალა და ელექტრონული კომერციის საშუალებით ვცდილობთ, რომ გადავარჩინოთ ძალიან ბევრი ბიზნესი და ამიტომაც მე და ჩვენ გუნდის წევრებს გადავხდით დიდ მადლობას, რომლებიც ბევრად მეტ ძალისხმევას დებენ დღეს ამ პროცესებში. ძალიან დიდი მადლობა ქეთი თქვენ საინტერესო საუბრისთვის და იმისთვის, რასაც ქვეყნისთვის, ეკონომიკისთვის და ანტერპრენერებისთვის აკეთებთ. ერთ-ერთი პირველი და მთავარი მხარდაჭერი ვარ მგონი თქვენი კომპანიის. ქეთევან ვაჩბერძე, e-commercial platform B2C-ს აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ ქეთი არის Forbes-ის 30 under 30-ის ერთ-ერთი წევრი და გამარჯვებული კატეგორიაში ელექტრონული ვაჭრობა და ბიზნესი.